აღმოჩენებლის 111 ნომერში საცხოვრებელი სახლი დაანგრევის პირასაა. შენობა, რომელიც 19 საუკუნის ბოლოს აშენდა 1963 წლის შემდეგ არ გამაგრებულა. განსაკუთრებით დიდი ზიანი სახლს ბოლო მიწისძვრის დროს მიადგა. სადარბაზოს ერთ-ერთი კუთხე შუაზე გაიყო ჭერიკი ჩამოინგრა. Peritashulebis sakhlits lebia aset mdgomareobashia, tumsa bolo mitsistram vitareba sakrtsomplat gaartula. Jeridan batkashi chamoiqara, kedlebi ki gadaixara. Mitsistram satskhorobeli sakhlis sva binebits daaziana. Sadarbazoshi, romelits 19 saukunis bolos sakhlis ashenebisas moixata, gachinda bzarebi da chamoingra jeri. Arachulebeli unikaluri namushevrebi, romelits erkhlas pertsaruli shidiedes sarmodges qovel წლიურად უკან და უკან მიდის და საერთოდ სახლი არის გასამაგრებელი ძალიან ცუდ დღეშია. ადგილობრივ თათქმეთ სახლი 1963 წლის შემდეგ აღარ გარემონტებულა. მიუხედავად იმისა, რომ მათ ქალაქის განვითარების ფონდს არაერთხელ მიმართეს. Რეკავთ ინტენსიურად ქალაქის განვითარების ფონდი. Არაფერი ისინი გვეუბნებიან იქ დარეკეთ, გამგებებაში, გამგებება იძახეს, მე რა შუაში ვარ დარეკეთ იქ და ასე როგორც რუსულად იტყვიან ხოლმე 10 ფუტბოლი მოიქრო. Იმის გასარკვევად, თუ როდის იგეგმება სახლის რესტავრაცია, ჩვენ თბილისის განვითარების ფონდს დავუკავშირდით. Არა, შეიძლება ჩვენ არ ჩავგვიტარებია რეაბილიტაცია მან. ჩვენ გვეხებოდა, რაც გვეხებოდა, ის გავაკეთეს. თბილისის ჰამქარის უსტაბაში ალეკო ელისაშვილის თქმით, აღმაშენებლის 111-ში მდებარე ისტორიული შენობა სასწრაფო რესტავრაციას საჭიროებს. წინააღმდეგ შემთხვევაში საცხოვრებელი სახლი დაინგრევა. ეს შენობები თუ არ იქნა ისტორიული ქალაქი, არ იქნება. Am შენობისნაირ შენობებს კიდევ თუ დაუკარგავთ, ასეთები არის თიძზე ჩამოსათვლელი. მაშინ ისტორიული თბილისი არ გვექნება. დაზიანებული სახლის მცხოვრებლებმა მერიასაც მიმართეს, მაგრამ დაპირების გარდა ვერაფერი მიიღეს. მერიამ ამ თემაზე საუბარი არც მეცხრე არხთან ისურვა.